ანსამბლი გორდელა ჩამოყალიბდა უნივერსიტეტის ბაზაზე 8 სტუდენტი გოგოსგან შედგება და ჩვენ ვასრულებთ ქართულ ხალხურ ფოლკლორს, თუმცა არ ვიზღუდებით რეპერტუარით და ასევე ხან უცხოურ მიქსებსაც ვაკეთებთ ხოლმე, თუმცა ძირითადი რეპერტუარი არის მაინც ფოლკლორი. რაც შეეხება დღევანდელ კონცერტს, დღეს ვიმყოფებით ჩხორეწყუში პირველად. სხვა შორის ძალიან კარგი მასპინძლები არიან სამეგრელოში, თვითონ დარბასაც ეტყობოდა და მე ვფიქრობ, რომ გოგოები კმაყოფილები არიან ძალიან. აღსავანებული ვარ, აჟიტირებული ვარ, აი ყველაფერი ვარ, იმიტომ რომ აი ეს იყო, აი არ ვიცი, ძალიან მაგარი. ყველაფერი იყო, აი არნახული. ხალხისგან ვიგზენით ის, რაც აი მართლა შემიძლია თამამად თქვა, რომ არცად არ გვიგზნია. უღრმესი მადლობა ყველას, ძალიან დიდი მადლობა. დღეს ჩხოროწყუილებს ძალიან დიდი საჩუქარი გვაჩუქეს. ჩვენს რაიონს ეწვია ფოლკლორის ერთ-ერთი უშვენიერესი წარმომადგენელი ჯგუფი გორდელა, რომელმაც თავისი მშვენიერი მუსიკით, არაჩვეულებრივი შესრულების მანერით თითოეულ მსმენელს საოცრად გვასიამოვნა და წარუშლელი შთაბეჭდილება დატოვა ჩვენში. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა გუნდის თითოეულ წევრს, ხელმძღვანელს და თითოეულ ქომაკს, რომელიც ამ არაჩვეულებრივ ანსამბლს ქომაკობს.